საქართველოს ჩინეთის სტრატეგიული პარტნიორი ხდება. Ახალი საფეხური ორი ქვეყნის ურთიერთობაში და შესაძლებობა გრძელვადიანი პოლიტიკური, ეკონომიკური, ფინანსური, ლოგისტიკური და სოციალურ-ეკონომიკური თანამშრომლობისთვის. Strategiul partenerului șesahem gada cu tine barom Mirabulia, Sakartvelos, premier ministrista, șinetis, prezidentis, șehodris, dros, gahtat, snobili. Ideatri Hariba Shosada, Si Zinpin Shoris, mola pare că bebi, ceng duši ședgam, e to blibidan sadeba, hvalunda gamo kvalitas. Hvalidan čueni kvalitas, strategiul partenerului sma Choris, șerte bulistate, bis Evrokav Shirista, Turketis Rizus. Kidaverti udidesi sahamtipo chineti daimateba rats bunebrevia geopolitikur da ekonomikur kontekstshi sakartvelos rols gaadzneirebs. Strategiuli partnerobis shesakheb dokumenti Pekintan soplios araert kveqanas aks gaformebuli chamonatvali sakmaut tselia mat rigebshi aris. Amerikis shertebuli shtatebi, Didi Britaneti, Espaneti, Portugalia, Saberdzneti, Dania, Australia, ასევე Ucraina, Cheheti, Turketi და კიდევ ევროპისა და აზიის არაერთი ქვეყანა, რომელიც თანამშრომლობენ ჩინეთთან და მხარს უჭერენ ერთი სარტყელისა და ერთი გზის ჩინურ პოლიტიკას. Შესაძლებლობის რა ახალ ფანჯერას ხსნის სტრატეგიული პარტნიორობის გაფორმება ჩინეთთან, ისტორიული ვიზიტის დეტალები ჩოთა ფალავანდიშვილი ვერტება კურიერ პიეს პეკინიდან ჩოთა საღამშვიდობის გისმით. Შეიძლება ითქვას, რომ ჩინეთისა და საქართველოს ურთიერთობა სრულიად ახალ ისტორიულ ეტაპზე გადადის. Ამის დასტური კი არის ის, რომ ორ ქვეყანას შორის უკვე გაფორმდა სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ ხელშეკრულება, რომლის ტექსტსაც სავარაუდოდ ხვალ გაეცნობა საზოგადოება. Სწორედ კომუნიკეში, რომელიც უნდა გამოქვეყნდეს, ეწერება თუ კონკრეტულად რა სფეროებს მოიცავს აღნიშნული თანამშრომლობა და რა კუთხით გაღრმავდება ჩინეთ-საქართველოს ურთიერთობები. Ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ვიზიტ შორის, რომელიც უკვე რამდენიმე დღეა მიმდინარეობს ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში, არის ირაკლი ღარიბაშვილის შეხვედრა უშუალოდ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის პრეზიდენტ სი ძინპინთან. Მოგეხსენებათ, საქართველოს მთავრობის მეთაური აქ თავად სი ძინპინის მოწვევით იმყოფება და მასთან ოფიციალური შეხვედრაც უკვე გაიმართა. შეხვედრის დროს მხარეებმა რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს გაუსვეს. ხაზი მათ შორის არის სრული მხარდაჭერა ჩინეთის მხრიდან საქართველოს როგორც პარტნიორი ქვეყნის მიმართ. ამავდროულად საქართველოს როლზე გაკეთება სტრატეგიული პარტნიორობის დონეზე იმ კუთხითაც აქცენტი, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით უნდა გაღრმავდეს სავაჭრო ურთიერთობები ჩინეთთან. ამავდროულად საქართველო გახლავთ ერთი სარტყელი, ერთი გზის გლობალური ეკონომიკური, ასე ვთქვათ, პროექტის შემადგენელი მნიშვნელოვანი ნაწილი და ამ კუთხითაც საქართველოს დამატებითი როლი და ფუნქცია ექნება მას შემდეგ, რაც უკვე ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა გადაინაცვლებს სრულიად სხვა ახალ ისტორიულ დონეზე. Შეიძლება ითქვას ისიც, რომ ბოლო ორი ათწლეულის განმავლობაში არცერთ ლიდერს საქართველოდან არ ჰქონია შესაძლებლობა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის პირველ პირს შეხვედრო და ამ ვიზიტის ისტორიული მნიშვნელობა, როგორც ამას დელეგაციის წარმომადგენლებიც ამბობენ, შესაძლოა ესეც იყოს. ჩინეთი, მოგეხსენებათ, არის მსოფლიოს ფლაგმანი ეკონომიკის მქონე სახელმწიფო და ის, როგორც ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი იმპორტიორი მსოფლიოში, გარკვეულწილად გააძლიერებს და უფრო სტაბილურს გახდის ქვეყნის ეკონომიკას. Მოხარული ვარ თქვენი გაცნობით, ბატონო პრემიერო. Კეთილი იყოს თქვენი ჩენგდუს რიგით 31-ე მსოფლიო საუნივერსიტეტო ოლიმპიადის გახსნის ცერემონიაზე დასწრება. თქვენ მრავალჯერ აღნიშნეთ, რომ დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ საქართველო-ჩინეთის ურთიერთობებს, აქტიურად უწყობთ ხელს ორ მხრივ თანამშრომლობას. Მე ამას მაღალ დონეზე ვაფასებ. Უკვე 31 წელია, რაც დიპლომატიური ურთიერთობები დავამყარეთ. ჩინეთ-საქართველოს ურთიერთობები ჯანსაღად და სტაბილურად ვითარდება. Ორი ქვეყნის პოლიტიკური ნდობა მყარია, სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობის შედეგები კი შესამჩნევი. საქართველო-ჩინეთის მეგობარი და კარგი პარტნიორია. Არ აქვს მნიშვნელობა საერთაშორისო ასპარეზზე, როგორ განვითარდება მოვლენები. Ჩინეთის დამოკიდებულება საქართველოსთან ურთიერთობების განვითარების შესახებ არ შეიცვლება. ჩინეთში თქვენი ამ ვიზიტის დროს გამოქვეყნდება ერთობლივი განცხადება. განცხადდება, რომ საქართველო და ჩინეთი ამყარებენ სტრატეგიულ პარტნიორობას. ამით ჩვენი ორმხრივი ურთიერთობები ახალ დონეზე გადაინაცვლებს. ჩინეთმა და საქართველომ ერთად უნდა იმუშაონ, რათა ამ ახალი დასაწყისიდან ბიძგი მივცეთ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის უკეთეს განვითარებას. ხელი შევუწყოთ ორი ქვეყნის სხვადასხვა სფეროს განვითარებას და წვლილი შევიტანოთ კაცობრიობის კეთილ დღეობაში. ბატონო პრეზიდენტო, უდიდესი პატივი და სიამოვნებაა დღეს თქვენთან შეხვედრა.
მდედრა, ეს ჩემთვის ისტორიული ვიზიტია. Პირადად თქვენ და მივარ დიდად მადლობელი. Ძალიან დიდი პატივი მერგო და უზომოდ მადლობელი ვარ ჩინეთში მოწვევისთვის. Მახარებს ასევე 2023 წლის მსოფლიო საზაფხულო საუნივერსიტეტო თამაშების გახსნის ცერემონიაზე დასწრება ქალაქ ჩენგდუში, ჩინეთში. Ამიტომ კლავ მოგახსენებთ მადლობას, ნამდვილად დიდად ვაფასებ ამ მოწვევას. ბატონო პრეზიდენტო, თქვენ და მინდა თქვენი მთავრობისადმი მადლობელი ვარ ასევე ჩემი ქვეყნის მხარდაჭერისთვის. Ჩინეთი ერთ-ერთი პირველთაგანი იყო, ვინც საქართველოს დამოუკიდებლობა აღიარა 1992 წელს, როდესაც აღვიდგინეთ დამოუკიდებლობა. Შემდეგ დავამყარეთ დიპლომატიური ურთიერთობები ჩვენს ორ ქვეყანას შორის. ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ საქართველოს მტკიცედ უჭერს მხარს ერთი ჩინეთის პრინციპს. მრავალჯერ გვაქვს ხაზგასმი დაფიქსირებული ეს პოზიცია და მომავალშიც ასე გავაგრძელებთ. Საქართველო დიდად აფასებს ჩინეთთან მეგობრობას და პარტნიორობას და მადლობელი ვარ ჩვენი ურთიერთობების სტრატეგიულ პარტნიორობამდე ამაღლების შესახებ თქვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილებისთვის, რაც მიმაჩნია კონკრეტული შედეგებისა და სარგებლის მომტანი იქნება ორივე მხარისთვის. ნება მიბოძეთ, კვლავ დავაფიქსირო, რომ საქართველო ერთგულია ჩინეთთან სავაჭრო და ეკონომიკური კავშირების გაღრმავების იდეისადმი მრავალი მიმართულებით და გვახარებს, რომ მნიშვნელოვან დოკუმენტებს მოეწერება ხელი ამ ვიზიტის ფარგლებში. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში პრემიერ-მინისტრის ვიზიტთან დაკავშირებით მედიასთან სიძინპინთან გამართული შეხვედრის შემდეგ კომენტარი გააკეთა ილია დარჩიაშვილმა, რომელმაც ვწლად მიმოიხილა ის ახალი ეტაპი ურთიერთობის, რომელიც საქართველოსა და ჩინეთს შორის სწორედ ახლა ამ ვიზიტის ფარგლებში მყარდება. საგარეო საქმეთა მინისტრმა განმარტა, რომ ეს მისცემს შესაძლებლობას საქართველოს ბევრი კუთხით, ასე ვთქვათ, დაუახლოვდეს ჩინეთს და მიიღოს განსაკუთრებული სარგები ამ, ასე ვთქვათ, ეკონომიკური კუთხით ამავდროულად საგანმანათლებლო და რაც მთავარია უსაფრთხოების კუთხითაც კი ჩინეთმა, როგორც მოგეხსენებათ, სრული მხარდაჭერა გამოუცხადა საქართველოს და სიძინპინმა თქვა ისიც, რომ ნებისმიერ შემთხვევაში გაგრძელდება ეს მხარდაჭერის პროცესი, რომელიც არის გამოცხადებული ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის მხრიდან. ილია დარჩიაშვილმა ისაუბრა სტრატეგიულ პარტნიორებზეც ჩინეთის, მათ შორის არიან ევროპის წამყვანი ქვეყნები, მათ შორის დიდი ბრიტანეთი, იტალია, ესპანეთი და ასე შემდეგ. მაგალითად, საფრანგეთი ამ დღეებში, როგორც ჩვენთვის ცნობილია, აქტიურად მუშაობს იმისთვის, რომ მოხდეს ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის თანამშრომლობის გაფორმება. ბუნებრივია, სხვადასხვა დონე აქვს თანამშრომლობის ამ ეტაპს. ილია დარჩიაშვილმა განმარტა, რომ საქართველოსთვის აღნიშნული გადაწყვეტილება სამომავლოდ იქნება ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი განვითარების კუთხით. ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები გადაინაცვლებს ახალ ფაზაში. ეს იქნება სტრატეგიული თანამშრომლობა. დღეიდან ჩინეთი და საქართველო ხდებიან სტრატეგიული პარტნიორები, რომელსაც ექნება ძალიან ახალი მნიშვნელოვანი იმპულსი ჩვენს ორ მხრივ ურთიერთობებში. პოლიტიკური ურთიერთობების გაღრმავების პროცესი უფრო დინამიური იქნება, ასევე გაძლიერდება ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობა, ხალხთა შორის ურთიერთობები და ეს იქნება ახალი ძალიან ძლიერი იმპულსი ორი ქვეყნის მომავალი თანამშრომლობის საქმეში. ეს არის ნამდვილად ისტორიული ვიზიტი, რომელიც წლების განმავლობაში არ მომხდარა. სტრატეგიული თანამშრომლობა, ეს არის ახალი ფურცელი ჩვენს ორ მხრივ ურთიერთობებში, რომელიც აუცილებლად მოიტანს კონკრეტულ ხელშესახებ შედეგებს. ვიზიტის ფარგლებში არაერთი შეხვედრა გაიმართა, მათ შორის ირაკლი ღარიბაშვილს ჰქონდა შესაძლებლობა დღეს პეკინში განათლებისა და კულტურის უნივერსიტეტში გაეხსნა შოთა რუსთაველის ბიუსტი და უფრო დეტალურად ესაუბრა იმ თანამშრომლობაზე, რომელიც სტრატეგიული პარტნიორობის მემორანდუმის შემდეგ უფრო ახალ ეტაპზე გადაინაცვლებს ორ ქვეყანას შორის. ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა, რომ სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტების განვითარება იქნება ამ თანამშრომლობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი. ამავდროულად სრულითი პროგრამები ორ ქვეყანას შორის ახლო ურთიერთობებს, მათ შორის ენის სწავლების კუთხით, კიდევ უფრო გააღრმავებს საგანმანათლებლო სექტორში არსებული მდგომარეობა ჩინეთში. მოგეხსენებათ, ერთ-ერთი მოწინავეა ჩინეთი აქტიურად არის ჩართული თანამედროვე ტექნოლოგიების შესწავლის, ათვისებისა და განვითარების საკითხში და ერთ-ერთი ძირითადი იმპორტიორიც არის ამ კუთხით. შესაბამისად, ტექნოლოგიური თვალსაზრისით სამეცნიერო კვლევითი თანამშრომლობა, როგორც ამას პრემიერ-მინისტრი განმარტავს, საქართველოს მისცემს დამატებით შანსს, რომ კიდევ უფრო წინ გადადგას ნაბიჯი ტექნოლოგიურ საუკუნეში.
Cinetis განათლების ministris muad gileu, prezidento, profesorebo, taumjdomareu, zvilpaso stomrebo, patono elcho, mecnierebo da studentebo. Neba momecit saubari davitsqo imit tu ramdenad madlobeli var misi aghmatebuleba, prezidentis Si Jinpingisadmi. Meda chemi delegatsia Cinetis sakhalkho respublikashi da Chengdushi sazapkhulo msoplios sauniversiteto tamashebis gakhsnis tseremoniaze rom mogvitsuya. Zalian madlobeli vart gansakutrebuli stomartmoqvareobisa da tbili dakhvedristvis. Unda aghnishno rom usazrod მოხარული ვარ რომ ამიერიდან ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობები ახალ სტრატეგიული პარტნიორობის დონემდე ამაღლდა. Უსაზღვრო სიამაყითა და სიხარულით შევიკრიბეთ დღეს პეკინის ენისა და კულტურის უნივერსიტეტში შოთა რუსთაველის სკულპტურის გახსნის აღსანიშნავად. Უნდა განვაცხადო რომ განსაკუთრებით მესიამოვნა როცა პრეზიდენტ სისთან შეხვედრისას მან თავის გამოსვლაში გულითადად მოიხსენია ჩვენი დიდი პოეტი შოთა რუსთაველი. Გულწრფელ მადლობას უხდი უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას ფასდაუდებელი მხარდაჭერისა და თანამშრომლობისთვის ამ მნიშვნელოვანი ღონისძიების განხორციელებაში. Ეს შემთხვევა ადასტურებს ჩვენს ორ ერს შორის კულტურული და საგანმანათლებლო კავშირების გაღრმავებას და პატივს სცემს იმ მდიდარ ლიტერატურულ მემკვიდრეობას, რომელიც აქვს როგორც საქართველოს, ისე ჩინეთს. მეთორმეტე საუკუნის გამოჩენილი ქართველი პოეტის შოთა რუსთაველის მიერ მსოფლიო ლიტერატურაში შეტანილი ღვაწლი უდიდესია და ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მოვლენად აღინიშნება. Მისი ეპიკური პოემა „ვეფხისტყაოსანი“ არამხოლოდ ქართული ლიტერატურის შედევრია, არამედ მეგობრობის, სიბრძნის, ადამიანური ემოციებისა და ღირებულებების უნივერსალურობის დასტურიც არის. Ეს არის ნაწარმოები, რომელიც სცილდება საზღვრებს, ენებსა და საუკუნეებს, რომელიც რეზონანსულია მთელ მსოფლიოში, მათ შორის აქაც, ჩინეთში. Ძვირფასო მეგობრებო, დღევანდელი ცერემონია სიმბოლოა ჩვენი ერების მზადყოფნისა. Მიიღონ ერთმანეთის მხატვრული და ინტელექტუალური მემკვიდრეობა. Ხელი შეუწყონ ურთიერთგაგებასა და პატივისცემას და ხაზი გაუსვან ლიტერატურისა და ხელოვნების ძალას. Დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ ვადასტურებთ ჩვენს ერთგულებას საქართველოსა და ჩინეთს შორის კულტურული გაცვლის, ცოდნის გაზიარებისა და მეგობრობის ხელშეწყობის იდეისადმი. Ეს კავშირი უკვე დამყარდა და მოხარული ვარ, რომ ქართველთა შორის მზარდი ენთუზიაზმი არსებობს ჩინური კულტურისა და ენის მიმართ. Სწორედ ეს მზარდი ინტერესი ქმნის ძლიერ საფუძველს ადამიანთა შორის მნიშვნელოვანი გაცვლის ხელშეწყობისთვის. Ამ კონტექსტში მინდა ხაზი გაუსვა იმ სასიცოცხლო როლს, რომელსაც ასრულებენ კონფუცის ინსტიტუტები, რომლებიც უკვე რამდენიმე წელია საქართველოში წარმატებით ფუნქციონირებენ და აქტიურად უწყობენ ხელს ჩინური კულტურისა და ენის გავრცელებას საქართველოში. ჩვენ მზად ვართ გავაგრძელოთ ამ ინიციატივის მხარდაჭერა და განვითარება. Umaglis sastavlebelebshi tanamshromloba didi khania chveni kveqnebis tavari prioritetia. Mat shoris zvelienebis shesavlis mkhardachera, shesabamis saganmanatsleblo datsesebulebebshi. Agretve profesiul umaglis saganmanatsleblo da sametsniero klevit datsesebulebebs shoris pirdapiri tanamshromlobis khelshetsqoba da studentebisa da profesorebis gatsluti programebis mkhardachera sva initsiativebs shoris. Chveni vizitis dros mokharuli vart kheli movatserot ganatslebis sferoshi mishnalovan dokuments. Urtiertgagebis memorandum sakartvelos datsqebit da sasho ალოც კოლექსში ერთობლივი ჩინური ენის განათლების შესახებ. Ჯერა რომ ეს დიდად შეუწყობს ხელს ჩვენს მიზანს, გაუღრმავდეს ურთიერთგაგება ჩვენს ერებს შორის. Კიდევ ერთხელ ვუხდი გულწრფელ მადლობას პრეზიდენტ სი ძინპინსა და მის მთავრობას, პეკინის ენისა და კულტურის უნივერსიტეტების წარმომადგენლებს მსოფლიო ლიტერატურაში, შოთა რუსთაველის ღვაწლის აღიარებისთვის და ამ შესანიშნავი შესაძლებლობისთვის, რათა ხაზი გაესვას ჩვენს მემკვიდრეობას. Იმედი მაქვს, რომ ეს ქანდაკება იქნება შთაგონება ამ უნივერსიტეტის სტუდენტებისა და პროფესორ მასწავლებლებისთვის და წაახალისებს ქართული ლიტერატურის, პოეზიისა და ჩვენი უნიკალური ენის უზარმაზარი სამყაროს შესწავლას. Და ეს ქანდაკება იდგეს მყარად, როგორც მეგობრობისა და ურთიერთპატივისცემის სიმბოლო და იყოს მოტივაცია, რომელიც მიგვიყვანს უფრო ნათელი და ურთიერთ დაკავშირებული მომავლისკენ. დიდი მადლობა. ეს არის კიდევ ერთი ხაზგასმა იმ მეგობრობის და იმ თანამშრომლობის, რომელიც არსებობს და გაღრმავდება ქართველ და ჩინელ ხალხებს შორის. ჩვენ ვაწერთ მემორანდუმს ხელს, სადაც საფუძველი ჩაეყრება ურთიერთთანამშრომლობას, როგორც უმაღლესი განათლების კუთხით, ასევე კვლევითი ინსტიტუტებს შორის, კვლევითი პროექტების თანამშრომლობის კუთხით, ასევე ენების შესწავლის კუთხით და კულტურათა გაცვლის შორის. უმნიშვნელოვანესია, რომ მოხდეს ჩვენი უნივერსიტეტების და ჩინეთის უნივერსიტეტების დაახლოება, სტუდენტების და პროფესორების გაცვლითი პროგრამების დაფინანსება, ვინაიდან ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს ქართულ მეცნიერებას, ქართულ განათლებას კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობებს შესწრებს.
Ცნობილმა ქართულმა პოეტმა შოთა რუსთაველმა თქვა: ვინც მოყვარეს არეძებს, იგი თავისა მტერია. Მისი ბიუსტი დღეს პეკინის ენისა და კულტურის უნივერსიტეტის კამპუსშია. Იგი ჩინეთ-საქართველოს მეგობრობას განასახიერებს. Ის ასევე წარმოადგენს ორ ქვეყანას შორის ჩინური და ქართული ცივილიზაციის სიღრმისეული ურთიერთსწავლების სიმბოლოს. Როცა მეგობრები შორეული მხარიდან მოდიან, ბედნიერება არ არის. Didi pativia rom patara gaerot tsodebul am universitetshi sartqelis da gzis iniciativis 100 iubilis tsels mivesalmo premier ministr Irakli Gharibashvilis da mis delegatsias prezidentma Xi Jinpingma da premier ministrma Gharibashvilma ertoblivat gamoatskhades chinet sakartvelos strategiuli partnerobis da arseba dges chven Pekinis enisa da kulturis universitetshi mivesalmebit kartvel poets Shota Rustavels es chvens garemos kidev upro multikulturuls gakhtis შემდეგ ეტაპზე განათლების სამინისტროს ხელმძღვანელობით განსაზღვრავთ ჩვენს პოზიციას. Მიზნად დავისახავთ მსოფლიო დონის ენობრივი უნივერსიტეტის აშენებას და მრავალ კარგ საქმეს გავაკეთებთ. Ჩვენს ძალისხმევას არ დავიშურებთ საერთაშორისო მასშტაბით ჩინური ენის სწავლებაში, სინოლოგიასა და ჩინურ კვლევებში, რეგიონალურ და ქვეყნის კვლევებსა და ენათმეცნიერებაში და შევეცდებით ავაშენოთ მსოფლიო დონისა და მაღალი კლასის საგანი როგორც აკადემიური დისციპლინა. Ჩვენ შევქმნით ჩინეთ-საქართველოს საუნივერსიტეტო ალიანს, ვიკისრებთ პასუხისმგებლობას და მხარს დაუჭერთ ჩინელი კოლეგების ბაზის შექმნას საქართველოში და უკეთეს მომავალში შეუქმნით ჩინეთისა და საქართველოს განათლების სფეროში. Მეორე რიგში ენისა და კულტურის ხიდად აღქმა ჩინურ და ქართულ ცივილიზაციებს შორის დიალოგის პლატფორმის გაფართოებისთვის წაგვადგება. Ჩვენ მოუწოდებთ ორი ქვეყნის ახალგაზრდებს ეწვიონ ერთმანეთის ქვეყნებს და ჩაატარონ მეტი ახალგაზრდული ფორუმი ჩვენი მეგობრობის საერთო სახალხო მხარდაჭერის განსამტკიცებლად. საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და მისი დელეგაციის ვიზიტი პეკინის ენისა და კულტურის უნივერსიტეტის დაარსების შემდეგ ქვეყნის ლიდერის პირველი ვიზიტია. Საუცილებლად შევა პეკინის ენისა და კულტურის უნივერსიტეტის ისტორიაში და გახდება მნიშვნელოვანი ეტაპი ჩინეთ-საქართველოს მეგობრობის ხელშეწყობაში. მივიჩნიოთ ეს როგორც ახალი ათვლის წერტილი და ხელი შეუწყოთ ჩვენს ცივილიზაციებს შორის ურთიერთსწავლის მეტაფორული ხიდის მშენებლობას და ჩინეთსა და საქართველოსთვის ნათელი მომავლის შენებას. 中国有两 ორი ძველი ჩინური გამონათქვამი არსებობს. ერთის თანახმად, როცა ყველაზე გამორჩეული სტუმრები ჩამოდიან, სწორედ მაშინ წვიმს. მართლაც ასეა. მეორე გვასწავლის, რომ სიამოვნების მომგროლია შორიდან ჩამოსული მეგობრები, ხოლო ყველაზე გამორჩეულნი ჩვენთან სახლში მოდიან და ყველას გვაბედნიერებენ. შეიძლება ითქვას, რომ ეს ორი გამონათქვამი საუკეთესო დასახავს იმ ფაქტს, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს ამ უნივერსიტეტში საქართველოს ყველაზე გამორჩეული სტუმრებისგან შემდგარ დელეგაციას. Ამიტომ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის განათლების სამინისტროს სახელით მინდა მივესალმო თქვენს აღმატებულებას საქართველოს პრემიერ-მინისტრს და მის დელეგაციას ჩინეთის უნივერსიტეტებში ვიზიტის ფარგლებში. ჩინეთი და საქართველო ყოველთვის ინარჩუნებენ მეგობრული ურთიერთობების დინამიკას. ეს მიუთითებს ჩვენთვის მნიშვნელოვან მიმართულებაზე ხელი შევუწყოთ ჩინეთსა და საქართველოს შორის მეგობრულ განწყობებს. ჩინეთისა და საქართველოს განათლების სისტემები ყოველთვის ინარჩუნებდნენ მჭიდრო თანამშრომლობას. 2001 წელს საგანმანათლებლო თანამშრომლობის შესახებ შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ მხარეებმა დაგეგმეს და განახორციელეს მრავალფეროვანი თანამშრომლობისა და გაცვლითი პროგრამების მთელი სერია, რამაც მნიშვნელოვანი და დადებითი წვლილი შეიტანა ორ ქვეყანას შორის განათლებისა და მეგობრული განწყობების განვითარებაში. დიდი ქართველი პოეტის, შოთა რუსთაველის ქანდაკების გახსნა მნიშვნელოვანი მოვლენაა ჩინური და ქართული ენებისა და კულტურების ურთიერთშესწავლის საქმეში. ახალგაზრდა სტუდენტებმა ჩინეთიდან და საქართველოდან შეინარჩუნეს მრავალფეროვანი ურთიერთობისა და ურთიერთსწავლების ტრადიცია. ახალგაზრდები არიან ჩინეთ-საქართველოს მეგობრობის მემკვიდრეები, პრაქტიკოსები და ხელშემწყობები, აწუკვე თაობიდან თაობამდე. ჩინეთი დიდ მნიშვნელობას ანიჭებს საქართველოსთან საგანმანათლებლო თანამშრომლობისა და გაცვლის პროგრამების განვითარებას. სამომავლოდ ორი მთავრობის მხარდაჭერით ჩვენ მზად ვართ ვიმუშაოთ საქართველოსთან ოთხ სფეროში, რათა საგანმანათლებლო თანამშრომლობა უფრო ფართო მასშტაბით განვახორციელოთ, მეტ და უფრო მაღალ დონეზე გავშალოთ. Премьер-министрის ვიზიტი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში გრძელდება. Დღეს რამდენიმე შეხვედრა გამართა საქართველოს მთავრობის მეთაურმა, მათ შორის ის შეხვდა აზიის განვითარებისა და რეკონსტრუქციის ბანკის ხელმძღვანელს. ამავდროულად ირაკლი ღარიბაშვილმა ვიზიტის დასაწყისში მონაწილეობა მიიღო ჩინეთში უნივერსიადის გახსნაზე, რომელშიც 10000-მდე სტუდენტი მონაწილეობდა, მათ შორის მონაწილეობას იღებდნენ სტუდენტები საქართველოდანაც. ბუნებრივი ახლა მთელი ყურადღება არის
მიპრობილი კომუნიკეს მიმართ, რომელიც ხვალუნდა გამოქვეყნდეს და სადაც უფრო დეტალურად იქნება ჩაშლილი თუ რას გულისხმობს ორ ქვეყანას შორის სტრატეგიული პარტნიორობის დონის დამყარება.